კარგი. ჩემს თავში რა ახალი აღმოჩენები გავაკეთე გაცვლითის პერიოდში? უფ, ძალიან ბევრი. ანუ მეგონა, თავიდან მეგონა, რომ ვიყავი მაგარი კომუნისტი. ანუ ეს ელემენტარო რაღაცა საქართველოში რაც არის ხოლმე, როგორც ხდება. მაგრამ აღმოჩენილ ვარ ყოფილვარ, საკმაოდ გამითარებული ტიპი ყოფილვარ. და ვარ ძალიან კომუნიკაბელური. ესაც არ მეგონა, თავად ასეთი რო ვიქნებოდი, ანუ ყველასთან რო შევძლებდი საერთო ენის პოვნას, ეს არ მეგონა. თან ახლა გასვიზე ძალიან ბევრი ადგილი იყვნენ, ანუ სამხრეთ ამერიკიდან, ჩინეთიდან, რავი, ყველგან და ყველასთან შევძელი საერთო ენის პოვნა. ჩემთვის ეს რაღაც აღმოჩენა იყო, არ ველოდი ნამდვილად. ესე იგი, ახლა რა მოახდინა ყველაზე დიდი შთაბეჭდილება? ყველაზე დიდი შთაბეჭდილება იმ მოახდინა, რომ პირველ რიგში მაგალითად კონტროლმა გზებზე. ანუ ძალიან მომწონდა მაგალითად ზებრაზე რო გადავდიოდი, ყველა რო ჩერდებოდა, მთელი მსოფლიო ჩერდებოდა ჩემის რიგს. ანუ მე ვიყავი ცენტრი. აქ კიდე რა ვიცი, ანუ რო გადავდივარ მარჯვნივ ვიხედები, მარცხნივ და ზევითაც ვიხედები ხოლმე, იმიტომ რომ რა ვიცი, ყველგან მოდის მანქანა ყველა მხრიდან და იქ მომწონდა მაგალითად ფეხს რო გადავდგამდი, ესე ამაყა თავს ავწედი და მივდიოდი, იმიტომ რომ ყველა ჩერდებოდა, რასი ჩერდებაც არ უნდა მოდიოდნენ. ეს იყო, ანუ ზოგადად ეს ევროპელები როგორ ცხოვრობენ, ანუ მათი ეს წესების მიხედვით ცხოვრება, რაც ჩვენთან არ არის ზოგადად კაი ტიპობა, ანუ როცა წესებს მიყვები და ითვალისწინებ ყველა წესს, ყველა ანუ სხვანაირად გიყურებ, ანუ კაი დაარღვი, არაფერი არ მოხდება, ასე შემდეგ, რა გჭირს, გოი მინუხარ, მიდი და იქ პირიქით არის ყველაფერი. განსაკუთრებით გერმანიაში როცა ვიყავი, ფრანკფურტში, ანუ მოგზაურობისას, იქ ხომ საერთოდ, ანუ და კიდე რაც მნიშვნელოვანი იყო, შაბიჭე მოახდინა, რომ ყველა იღიმის. ანუ იქ რო დადიხარ ევროპაში, ყველა არის გახარებული. განსაკუთრებით ამსტერდამში, ნუ ხა ყველა ვიცით, რატომაც იღიმიან იქ, იმიტომ რომ არაფერი უჭირთ. ხო და ანუ რო ყველა გიღიმის და ყველა მზადდება რომ დაგეხმაროს, რომ კითხავე, იქ როგორ მივიდე, აქ როგორ მივიდე, ამანაც მოახდინა დიდი შაბიჭეება ჩემზე. ვისთან ერთად დაბრუნდებოდი უკან და რატომ? ვისთან ერთად და ჩემ მეგობრებთან ერთად, იმიტომ რომ მარტო ძალიან კაია, მარტო მოგზაურობასაც თავისი პლუსები აქვს, ანუ კარგია მარტო ყოფნა, იმიტომ რომ ისეთი შეგრძნებაა მარტო რომ დადიხარ ევროპაში, ანუ ზოგადად რომ მოგზაურობ, გონია რომ შენ და სოფლიო, всё, სხვა არავინ არ არის და ამასაც თავისი პლუსები აქვს, მაგრამ ხანდახან ისეც მინდოდა რომ ვინმესთვის გამეზიარებინა ჩემი შეხედულებები, ეს სიხარული თუ რაღაც აღმოჩენები და მათთან ერთად ისევ გავილოდი ამ ყველაფერს თავიდან. Ну, სხვადასხვა შტაბიჭდება დამჩებოდა აუცილებლად. თავგადასავალი, რომელიც არასოდეს დამავიწყდება. ახლა ისეთი, ანუ ზოგადად მთელი ჩემი ეს ერასმუსი იყო თავგადასავალი, რომელიც არასოდეს დამავიწყდება მთლიანად. ასე ერთ მომენტს ვერ ამოვიღებ იქიდან რა. მაგრამ ანუ ერთ რაღაცას აღნიშნავ იმას, რომ ძალიან მომწონდა რომ ვიყავი აეროპორტის მკვიდრი. პირველად ბრუსელში რო ჩავფრინდი, ანუ ჩემი უცნობი იყო ყოველთვის მე მოგზაურა და იქ რო ჩავფრინდი პირველად და დავდგი ფეხი, ანუ 2 საათი იყო ღამის რა. თან აქ ისეთი სიტუაცია იყო, რუსთავაზე ვერ გავდიოდი, მეთქი დავიკარგები. და იქ კიდე სხვა ქვეყანაში წავედი საერთოდ და თან ცოტა შიშიც მქონდა. მაგრამ დავდგი ფეხი და ეხა ვიყურები აქეთ, იქი ღამეა, 2 საათია და მეთქი შენ აქ რა მოგიყვა და შედალოცილო შენ, მეთქი ესეთი რეაქცია მქონდა და ანუ ყოველი ჩემი ნაბიჯი ევროპაში იყო რაღაც თავგადასავალი, რომელიც არასდროს არ დამავიწყდება, ასე შემიძლია თქვა. და რატომ ურჩევ თანატოლებს გაცვლით პროგრამაში მონაწილეობას? ძალიან ბევრი მიზეზია. პირველ რიგში იმიტომ ურჩევ, რომ აღმოაჩენენ, რომ ისინი არ არიან ისინი, ვის როგორც ფიქრობენ, ანუ სულ სხვა ადამიანები არიან პირველ რიგში. იმიტომ რომ აქ ჩვენ მაგას ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ არის დაბკოლებები, ვერ ვიხსენებთ მთლიანად რაღაცის საზოგადოების აზრი გვაინტერესებს, ასე და ისე არის ეს პრობლემა და ამიტომ შენ აღმოაჩენ შენ ახალ მეს აუცილებლად. ნახავ მსოფლიოს, რაც ძალიან შეგცვლის. ისწავლე მარტო ცხოვრებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთან, იმიტომ რომ ისე ხდება, რომ ძირითადად მშობლებზე ვარ დამოკიდებულნი თან აი ხნის განმავლობაში და ეს ძალიან ცუდია პიროვნული გამვითარებისთვის. და იქ რომ წახვალ, სხვა გზა არ გაქვს, მარტო უნდა გადაწყვიტო რა გინდა, როგორ მოიქცე, რა ჩაისვა, რა ჭამო და ასე შემდეგ. და გამვითარდები უკვე, მზად იქნები ცხოვრების, უფროსი ცხოვრების ასე რომ ვთქვათ. და ასევე თუ
უხანში ტრიალი არიცი, მაგასაც ისწავლებთ რომ მე არ ვიცოდი საერთოდ, მაგრამ ეგაც მომიწია, უხანში ტრიალის ვისწავლე და არ არის ეგ ცუდი რაღაც ბიჭებისთვისაც დამიჯერეთ, საჭიროა. და რას და კიდე ანუ რატო ურჩევდი? კონტაქტებს დაამყარებ მთელი მსოფლიოს ანუ მასშტაბით, იქ ეყოლებ ევროპელი მეგობრები, ანუ აზიელი მეგობრები, აფრიკელი, რავი, ყველა მხრიდან ყველგან გექნება ასე ვთქვათ მისასვლელი კიდე ადგილი, რომ შეგიძლია ისევ აი ეს სტუმრო და ეს მსოფლიო უფრო პატარა გახადო შენთვის. ეს არ არის მარტო სწავლის ამბავი, ეს არის პიროვნული განვითარება, ეს არის მულტიკულტურული გარემო, მაქრობაც განვითარება. უფრო ტოლერანტული ხდები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ აღარ გიყვის აი ეს ნახეს რაღაც ხვანერე, ეს ეგ ის ცუდია, ეგ მასე არ არის. ანუ უნდა წახვიდეთ აუცილებლად. გამოიყენეთ ეს შანსი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ მე ახლა აღარ მაქვს მაგის შესაძლებლობა ამჟამად, იმიტომ რომ მე უკვე კურსელი ვარ უკვე და ვეღარ ვახე ფიზიკურად, რომ მქონოდა საშუალება აუცილებლად წავედოდი კიდე ბევრჯერ და სულ იქ ვიქნებოდი, ჩემი ნება რო ყოფილიყო. ეგ არის. Всё.